შემდეგი მონაწილე მომღერალი ზურიკო სპანდერაშვილია კახეთიდან. ალბათ ნიჭიერის სცენაზე გემრიელ კახურ სიმღერას უნდა ველოდოთ. მე ვარ ზურიკო სპანდერაშვილი კახეთიდან, ვარ 19 წლის. მე ბავშვობიდან მღერ, სიმღერის გარეშე სიცოცხლე არ შეგვიძლია. აბა გამარჯობა. გამარჯობათ. გაგვეცანი. ზურიკო სპანდერაშვილი კახეთიდან. უნდა ვიმღერო. და რა უნდა იმღერო? რუსული სიმღერა. რომელი? ხოლადნამ გორაძე. ბიჭო, კახეთიდან თუ ხარ, რაღა რუსული უნდა იმღერო? აბა რა ვიმე. მოდო. აი კაცკა. რა ვიმღერებ? აი იმღერე, მიდი. Совершенно, совершенно я стану. Совершенно, совершенно разные. Ты ушел и эту шасси нашему. Да к лучшему, все к лучшему, все к лучшему, но мы с тобой не пара. Да, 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 мы приглашаем. Холодно в городе, без тебя стало поделить. Поровну целовать мало. Холодно в городе, без тебя стало. Поделить поровну целовать мало. Зурико, эх, рами пасухе, хуйно, суау. Суау. აი ღვინოს რო დარ კახურ ღვინოს მითხარი აი ამ სიმღერას ამერად ღერი ხარ მე აი აღარ გვინდა ამდენი ღვინო და კახურები კაცო გვინდა ცოტა რამე თანამედროვე რეპერტუარი ქონდა ძალიან არასწორად შერჩეული არა რეპერტუარზე თავი გავანებობ მარტო რა გაკარგი რეპერტუარი გვა მოგწონს არ მოგწონს კარგი იყოს საერთოდ უსმენობ ღერი ხარ ეგ უკვე ცალკე პრობლემა მაგას არც ქართულში არ ეშველება თეოფასო თეგორი ეხ ზურიკო არას ვიტყვი სამწუხაროდ. სამწუხაროდ არა. სამი არა გამო. კარგად კარგად გადახოთ ჩემზე. რუსული პოპ სიმღერაში ურის არ მოეწონა. ზურიკო კახეთში გულდაწყვეტილი დაბრუნდა.